სააკაშვილმა კიდევ ერთხელ მიაყენა შეურაცხყოფა სამეგრელოს, ძვირფასო მეგობრებო. გააჩერებდა სამეგრელოს, გააჩერებდა სრულიად საქართველოს. მაგრამ 1 ოქტომბერს ქართულმა საზოგადოებამ საკადრისი პასუხი გასცა მიხეილ სააკაშვილს. ჩოროწყუ, მარტვილი, სენაკი, ხობი, აბაშა, სვანეთი, რა ვიცი როგორ გითხრათ, ძალიან მიყვარხართ. თქვენ შემოგევლოთ ჩემი დარჩენილი წლები და თვეები. სიცოცხლისთვის, სიცოცხლეს რო გავწირო, ამისთვისაც მზად ვარ. ოღონდ მიშა უნდა დავამარცხოთ. თქვენ არ მიიღოთ ისე, რომ თქვენ აქ მდგომი ბევრი იდექით მიშასთან. ეს არ არის დანაშაული. დანაშაული ის არის, მკვლელია მიშა. მიშა მთელი სამეგრელოს ბიჭები, მათ შორის ზუგდიდში გაზრდილი ბიჭები, მკვლელებად აქცია სულ ყველა. მკვლელებად არ გაზრდილან ისინი, მაგრამ მიშას რეჟიმმა ბოლო მოუღო მთელ საქართველოს ბიჭებს. თავისუფლებას გაუმარჯვეს, ადამიანური ღირსების აღდგენას გაუმარჯვეს. 9 წელია ვერ ვძლივთ ურჩხულს და ძლივს ბატონი ბიძინას მეთაურობით, ღმერთის ნებით დავამხეთ ის ძალა, რომელმაც საქართველოს დიდი უბედურება და გაჭირვება მოუტანეს. ეს არის ჩემთან ერთად სამეგრელოს საზოგადოების ორგანიზებული აქცია, აქ მონაწილეობენ მარტვილელები, სენაკელები, აბაშელები, ჩხოროწყუელები, ხობელები, მთელი სამეგრელო აქ არის. ეს არ არის პარტიული ნიშნი, ეს არის სამეგრელოს საზოგადოების პროტესტი მიხეილ სააკაშვილის უკანონო გადაწყვეტილების გამო, რადგან მან კრიმინალი გუნავა დანიშნა გუბერნატორად, ჩამოსვლა უნდა სამეგრელოში, აქ არეულობის დაწყება, ჩვენ მეგრელები მიხეილ სააკაშვილს ამის უფლებას არ მივცემთ და ერთხელ და სამუდამოდ დავამთავრებთ მიშას სამეგრელოში. ჩემო კარგებო. დაამთავრა ხუთში, ხუთი 20-მდე აქ დრო ინაუგურაცია იყო 20-ში. 20-ის მერე მიშა ხუთის მერე არ არის, მაგრამ 20 არის ინაუგურაციის დრო და იქ არ იქნება მერე სააკაშვილი მიშას მე წინასწარ ვაფრთხილებ, რომ მიშამ შესავით ნათელი იყო, რომ ორივენი ტყუილობენ. გამოსავალი არის მხოლოდ ერთი. ხო აქ მაგას საქმე. ხო. თუ საზოგადოება, ზუგდიდი მიშას თუ ხალხი თავისუფალი არ არის. საზოგადოების სახელმწიფო არც აფხაზეთი დაბრუნდება, ხედავ არც სამაჩაბლო და ვერ ბევრია სახლში, მაგრამ იმათაც მე მგონი ეს აზრი ამოძრავებთ, რომ მიშა ზუგდიდში არ უნდა ჩამოვიდეს. თუ ჩამოვა, მიშას დაგეგმილი აქვს ქაოსი, ჯგუფი, ბრძოლა, ომი. მე ამას ასე აღვიტყვი. დაიწირეთ ეხლა, დაიწირეთ, დაიწირეთ. მიშა სანთლები სად არის სანთლები? რატო გარდაიცვალე ასე უძველად? აა, მიშა! აა, მიშა! ახალეია მაიღას, მაიღას, აქეთ გადაუღა, აქეთ..